მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ასე თემაზე, რა სიტუაცია შემოდის და რა სიტუაცია გადის თქვენგან. ვნახოთ, შევხედოთ, რა შემოდის და რა გადის თქვენგან. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. Ნახოთ, შევხედოთ, აბა, სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. Თქვენი ოცნება, თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით, ფიქრი, ოცნება, ფიქრი. ვნახოთ, როგორი იქნება. ამ ეტაპზე ჩანს, რომ ცოტა არის, ფიქრობთ, ნერვიულობთ, მაგრამ ეს გადაივლის ისე, როგორც აი მოღრუბლული ცარო მოიწმინდება ისე და გამოშდება ლურჯიცა. აი აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფიქრები, ეს ყველაფერი გადაივლის. Ძალიან ისეთი დამდგარი, როგორ გითხრათ, აი სტაგნაციური მდგომარეობა, რომ აი წინსვლა არ აქვს, არავითარი წინსვლა არ ჩანს. Ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს, გაჩვენოთ, აი ცხრიანი სყვავები, ნახეთ, ღუზა ჩაშვებული. Არავითარი მოძრაობა არ ხდება, არც წინ, არც უკან. Მაგრამ არის ინფორმაცია მოდის, აი ნახეთ. ინფორმაცია მოდის, ახალი ამბავი, ანუ ახალი ამბავი. Და ეს არის მაუწყებელი იმისი, რომ რაღაცა ძვრები იქნება ამ ურთიერთობაში. Მოდით შევხედოთ ახლა, რა ძვრები ჩანს ამ ურთიერთობაში, შევხედოთ. Აქ ჩანს რამდენიმე ადამიანის საუბარი, შვიდიანის მონეტები ჩანს. Ნახოთ. დღის სინათლეზე ორი ადამიანის შეხვედრა, აი, დღის სინათლეზე. ორიანი, დღის სინათლეზე ორი ადამიანის შეიძლება ეს დილა იყოს ან შუა დღე. Შეიძლება იყოს შეხვედრა, შეიძლება იყოს საუბარი. Ვნახოთ, როგორი ხასიათის იქნება ეს საუბარი, შევხედოთ. Რა მაგარი, ამას შეხედეთ. აი. ორი ადამიანის შეხვედრა ჩანს. ან შეიძლება საუბარი. ძალიან ისეთი თბილი, ძალიან კარგი, რომანტიული შეხვედრა. რაც შეეხება აი აქ სიტუაციას, როგორ ხედავს ორაკული სიტუაციას, თქვენს ფიქრებს, რა კარგი კარტებია მოდის. ამას შეხედეთ, ნახეთ, როგორი დიდი სიხარული გელოდებათ. რაღაცა შემოდის თქვენ ცხოვრებაში კარგი ფინანსური თვალსაზრისით, კარიერული თვალსაზრისით. ესე იგი, ასეთი შემთხვევა იშვიათად არის, რომ ერთდროულად თქვენ გიმართლებდეთ სასიყვარულო ურთიერთობაშიც და ფინანსური თვალსაზრისითაც. ორივე ერთდროულად შემოდის. აბა ვნახოთ, რა გადის თქვენი ცხოვრებიდან, შევეკითხოთ. რა გადის? რაღაცა, აი ნახეთ, აი შეხედეთ. აი სამოვიდა, გამაფრთხილებელი არკანი შემოვიდა. რაღაცა გადის ძველი, რომელიც იყო თქვენთვის დამთრგუნველი. აი რაღაცა დიდი ხნის მანძილზე თქვენი ტანჯველი და ეს უკვე კარგია რომ გადის. იბატონო, აი მთავრდება თქვენს ცხოვრებაში რაღაცა ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი მთავრდება. თქვენს მარტოობას წერტილი ესმევა. თქვენ მარტო აღარ იქნებით, აი ამის მერე. თქვენი მომავალი ჩანს ასეთი, აი შეხვედრა ჩანს, კარიერული წარმატება ჩანს. Და ბედნიერება ჩანს, მეტი სხვა რა გინდათ? ადამიანს სხვა რა უნდა, ხო? ყველას გვინდა, რომ ვიყოთ ბედნიერები. Მოდით შევეკითხოთ ახლა სულ ცალკე. სულ ცალკე, ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე, რა გადის თქვენ ცხოვრებიდან და რა შემოდის.
რა არის ეს რაც გადის და რა შემოდის, რა არის ეს. აბა ვნახოთ, რამდენად კარგი სიტუაციები გადის და შემოდის. სიტუაციებზე ვსაუბრობთ. აბა ვნახოთ, შეიძლება ადამიანებიც იყვნენ ესენი თქვენ ცხოვრებაში, ვინ შემოდის ან თქვენი ცხოვრებიდან ვინც გადის. აბა შევხედოთ, ნახოთ. Ადამიანი ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში, შევხედოთ. აბა როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს თქვენი სიხარული. Ესე იგი, რვიანის ხმლები ჩანს აქ, თქვენი დარდი, თქვენი ნერვიულობა მთავრდება და აი ასეთი სიტუაცია იქნება. ბედნიერება, რაღაც აი ამოისუნთქავთ. აბა ვნახოთ, კი ბატონო, თქვენი სივრცე უნდა გასუფთავდეს, თქვენი სივრცე გასუფთავდება აი ამ რაღაცა უსიამოვნებებისაგან. კი ბატონო, ჩანდა ამ დეხანს ბარიერი და ეს ბარიერი, ამ ბარიერისგან სუფთავდება თქვენი სივრცე. ბედნიერება, ნახეთ, სამყაროს თანადგომა. Სამყაროს თანადგომა ჩანს, დიდი ბედნიერება ჩანს და აგრეთვე არ დაგავიწყდეთ მადლიერების წარმოთქმა სამყაროს მიმართ, პირჯვრის გადაწერა და გახსოვდეთ, რომ არსებობენ უზენაესი ძალები, არსებობენ მფარველი ანგელოზები, რომლებიც გიცავენ და გფარავენ თქვენ საშიშროებისაგან. Შემდეგ ნახოთ ეხლა აი სადღაც ერთ ორ თვეზე ვნახოთ, აბა თქვენი მდგომარეობა, თქვენი მდგომარეობა ისევ ჩანს რამდენიმე ადამიანის საუბარი თქვენზე. კი ბატონო, მთავრდება ეს თქვენი სტაგნაციური მდგომარეობა, ეს ერთფეროვნება მთავრდება და იგივე კარტები ამოდის, იგივე კარტები ამოდის. სიხარული მოდის, ორი ადამიანის შეხვედრა მოდის და ну, რა ვიცი, სამყაროს ხელშეწყობა ჩანს ძალიან დიდი. ძალიან დიდი. აი ნახეთ, შეხედეთ ეს ეს დიდი ბედნიერება, სუ ყავილები, სუ რაღაცა ისეთი. თან იცით რა არის? ფინანსურათაც გიმართლებთ ძალიან უახლოვეს დღეებში, აი სადღაც გაზაფხულზე. ერთ თვეში ძალიან გიმართლებთ ფინანსურათაც. კიდევ რა შეგვიძლია ვთქვათ ახლა ჩვენ აქ? რამდენად ხანგრძლივი იქნება აი ეს კარგი ამბავი თქვენთან მიმართებაში? აი ეს შეკითხვაც შეიძლება. რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს კარგი ამბავი თქვენთან მიმართებაში? რამდენად ხანგრძლივად იქნება ეს ამბავი თქვენთან მიმართებაში? თქვენზეა დამოკიდებული მისი ხანგრძლივობაც და ამ სიტუაციაში ყოფნას თქვენზე. თქვენ უნდა გაუფრთხილდეთ ამ სიტუაციას, იმიტომ რომ უნდა ჩათვალოთ ეს ყველაფერი როგორც ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა. კი, ნამდვილად, ღვთის შეწევნა. ხო, ნუ დანარჩენი უკვე თქვენზეა დამოკიდებული. აბსოლუტურად თქვენზე, მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული როგორ გამოიყენებთ ამ შანსს, ამ სიკეთებს, ამ სამყაროს მიერ მადლს, ასე ვთქვათ, რომელიც მოდის ერთი თვის ფარგლებში. ერთი თვის ფარგლებში, სადღაც 14-20 დღის განმავლობაში. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი ინფორმაცია ამ სიტუაციაზე, თუ რა სიტუაციან რა ადამიანები გადიან და რა სიტუაციან რა ადამიანები შემოდიან თქვენს ცხოვრებაში. ერთი ისიც მაინტერესებს, თქვენი განწყობა, თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენ აი ეხლა როგორ გხედავთ თქვენ? აბა ვნახოთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ უშუალოდ თქვენზე ასრულდება ეხლა, ვინც მე მიყურებთ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა თქვენ თვითონვე შეეკითხებით ტაროს, თქვენ თვითონვე ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. როგორ გხედავთ თქვენ ეხლა ლენორმანის ორაკული? თქვენ ეხლა გხედავთ ფიქრიანს და აგრეთვე იცით ტოქსიურ ფიქრებში, ტოქსიურ ფიქრებში ხედავთ. აი ნახეთ, შეხედეთ. ტოქსიურ ფიქრებში ხედავთ. გინდათ რომ ეს მოიშოროთ ეს ყველაფერი და გეფიქრებათ შეხვედრაზე. ნახეთ, აი შეხვედრა.
ათიანი შეხვედრა, თქვენ გეკნებათ შეხვედრა. Გეკნებათ შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან, ვიზედაც ფიქრობთ თქვენ. Კიდევ ვამბობ, არ ვაკონკრეტებ, არ ვაკონკრეტებ ქალისთვის ვამბობ ამას თუ მამაკაცისთვის, არ ვაკონკრეტებ. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვისაუბრებ, ვიზედაც მიესადაგება ეს სიტუაცია, ვის ცხოვრებაზედაც, აი ვის ცხოვრებასაც მიუახლოვდებ აი ეს ინფორმაცია რა. Ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ სიტუაცია, რომელიც ცოტა არ იყოს გაფიქრებთ, იმიტომ რომ სურვილი არის დიდი. კი ბატონო, სურვილი არის დიდი ამ სიტუაციაში ყოფნის, მაგრამ თან რაღაც უკან იხევთ. Რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება, ცოტა არ იყოს, ცოტა გეშინიათ კიდევაც, იმიტომ რომ თლად თქვენი არ არის. აი როგორც მელაკუდა რო შეიპარება საქათმეში და რომ მოიტაცებს ხო, ქათამს ის ხო არ ეკუთვნის მას ხო, მან უნდა მოიტაცოს აუცილებლად ის, იმიტომ რომ შია, ხო, შია. Ну, ასია ალბათ ადამიანებშიც, კი ბატონო, ზოგჯერ ადამიანები ვერ ფიქრობენ ეს რამდენად ეკუთვნით მათ, უნდათ და მორჩა მოქმედებენ. ხო და აი ამიტომ აქ ადამიანი აცნობიერებს თავის საქციელს, თავის აზრებს, თავის სურვილებს. Ну, ნახოთ, ნახოთ. Შეიძლება გაუმართლოს ამ სიტუაციაში, ნახოთ. ყოველ შემთხვევაში თავს იკავს, მაინც და მაინც თამამად ვერ იქცევა. Ეს სურვილები მიმართულია საწინააღმდეგო სქესის პიროვნების მიმართ, ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. Სიტუაციაში დაბრუნება, სიტუაციაში დაბრუნება და ეს არის თქვენთვის ამოცანა. როგორ იქნება, რანაირად იქნება, უნდა დაბრუნდეთ თუ არა ამ სიტუაციაში, უნდა განაახლოთ თუ არა ეს ამ სიტუაციაში ურთიერთობა ყოფნა და აი ასე შემდეგ. Და ნახოთ მაინც გამართლება, აბა ნახოთ, გამართლება როგორ გაგიმართლებთ. Როგორ გაგიმართლებთ? Ანუ საუბრობთ, ესე იგი, საჯარო გაშლა მიმდინარეობს, როგორ გაგიმართლებთ კონკრეტულ სიტუაციაში. Და საუბრობთ, რა სიტუაცია გადის, ან რა ადამიანები გადიან და რა სიტუაცია შემოდის და რა ადამიანები შემოდიან თქვენ ცხოვრებაში ერთი თვის ვადაში. Პერიოდის დაკონკრეტება სასურველია, რომ და რომ უფრო კონკრეტული ინფორმაცია მოგვცეს. Ნახოთ აბა როგორ გიდგათ სამყარო, როგორც დამხმარე სიტუაციაში ერთი თვის ვადაში. ერთი თვის ვადა თქვენ ხელში იჭერთ გასაღებს, ნახეთ გასაღებს და აი ამ გასაღებით შეგიძლიათ თქვენ იმოქმედოთ. ამ გასაღებით შეგიძლიათ თქვენ შეაღოთ კარები და შეხვიდეთ, ასე ვთქვათ, აი გვირაბის ბოლოს ხომ არის რაღაცა ესეთი სინათლე, ხო? აი გახვიდეთ ამ სინათლეზე. შეგიძლიათ აი ეს გასაღები გამოიყენოთ. მოკლედ არის პერსპექტივა თქვენთან, თქვენთან მიმართებაში არის პერსპექტივა, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს. Და ეს სიტუაცია, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, იქნება ზუსტად ის, რაც თქვენ გინდათ. თქვენი ფიქრებით იწევთ ამ სიტუაციას. ეხლა დანარჩენი უკვე თქვენ იცით, რას იწევთ თქვენი ფიქრებით. ადამიანის აზროვნებას აქვს ძალი უნიკალური, ჯერ კიდევ ამოუცნობი, ბოლომდე ამოუცნობი უნარები. ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ მოვლენებს. აი ესე. თქვენ იზიდავთ მოვლენებს თქვენ თვითონ და ეს მოვლენები შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ოქროს გასაღებია. კარგი სიტუაცია, გაგახარებთ. Და ბედნიერად იგრძნობთ თავს. ორი სამიანია, საკრალური ციფრი. აი ესე. ეს დაკავშირებულია აგრეთვე შეხვედრასთანაც, რვიანი. რაღაცა სიტუაციაში მოხვედრა. რაღაცა თქვენთვის სასურველ სიტუაციაში მოხვედრა. აი რაღაც ესე. აი ესე. ერთი თვის პროგრამა, ნუ შეგიძლიათ ამას გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ, როგორც აი ამ ერთი თვის, ასე ვთქვათ, პროგრამა. თილისმა თუნდაც. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენთვის. 599577343 ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი, შეიძლება
შეგიძლიათ დამირიგოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, Skype-ში. Messenger-ზე შეგახსენებთ, რომ ჩვენი Facebook-ი გატეხეს და ახალი Facebook-ი მაქვს. Ჩემი ძველი მეგობრები, რომლებიც იყავით ძველ Facebook-ზე, გადმოდით ახალ Facebook-ზე და Messenger-ში ვისაუბროთ. აი ასე. Minda gesurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ხობნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Mama vă mulțumesc pentru